გამარჯობა ყველას. მოგესალმებით. ეს არის ჩართვა თბილისის საკრებულოდან. დავალოდოთ ჩვენს მომხრეებს და მხარდამჭერებს მინდა ჩაგაყენოთ საქმის კურსში საკრებულოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. აქ იხილება ახლა ხალხის ფული, თქვენი ფულის განაწილების საკითხი. ეს არ არის ბიუჯეტი, როგორც უყვართ თქმა, ბიუჯეტი კი არა, ეს არის ხალხის ფული. Და როდესაც მიდის ბიუჯეტის განხილვა, ძალიან ბევრს მიაჩნია, რომ ეს არის უბრალოდ რაღაცა მოსაწყენი თემა დაკავშირებული მათემატიკასთან და რიცხვებთან, არა და ეს არის ხალხის ფულის განაწილების საკითხი. ჩვენ ახლა მოვედით საკრებულოში. პირველად, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ აგვირჩიეს საკრებულოში, თქვენ აგვირჩიეთ თბილისის საკრებულოში, ჩვენ ჯერ არ ვაქვს უფლებამოსილება პარტიას ხალხისთვის. უფლებამოსილება არ აგვაქვს, იმიტომ რომ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ჯერჯერობით სხდომა არ დანიშნა, არ მოიწვია ახალი მოწვევის საკრებულო. ჩვენი ღრმარწმენით არ მოიწვია სწორედ იმიტომ, რომ ახალ მოწვევას არ განეხილა, ჩვენ არ განგვეხილა ეს ბიუჯეტი, რომელიც წარმოდგენილია, არამედ ბიუჯეტი განეხილა და დაემტკიცებინა საკრებულოს იმ წევრებს, რომლებიც იყვნენ აქამდე. აქ ძირითადად დღეს არიან ქართული ოცნების წევრები, არ არიან ნაციონალები, არავინ არ დამინახავს. ციცამე შევავლოთ თვალი. ჩვენ მოვედით აქ დასასწრებად იმისთვის, რომ გავერკვიოთ სიტუაციაში, მაგრამ ცხადზე ცხადია, რომ ცენტრალურმა საარჩევნო კომისია თამაშობს ქართული ოცნების ხელმძღვანელობის ინტერესებს, იქიდან გამომდინარე, რომ მაქსიმალურად წელავს პირველი სხდომის დანიშვნის თარიღს. მაქსიმალურად წელავს, რომ ბიუჯეტის განხილვა დასრულდეს იმ შემადგენლობაში, რომელიც საკუთარ შემადგენლობაში ფაქტობრივად ქართული ოცნების, ხედავთ აქ, რომ აქ დიდი და მწავე დებატი არ არის, თუმცა ჩვენთვის აქ მოსვლა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ დავიწყეთ თვითმართველობის სისტემის შესწავლა. აქ თითქოს და არ ვაქცევენ დიდ ყურადღებას საკრებულოს, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული რაღაცები წყდება. იქიდან გამომდინარე, რომ მეგობრებო, საკრებულო თბილისის ბიუჯეტი არის ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტის ძალიან დიდი ნაწილი და სწორედ თბილისის ბიუჯეტში ნაწილდება ძალიან ბევრი ის მომსახურება, სერვისი, დახმარება, რომელსაც თქვენ იღებთ. მათ შორის ქუჩების რეაბილიტაციის საკითხი, მათ შორის ავარიული სახლების რეაბილიტაციის საკითხი, მათ შორის ბაღების დაფინანსების საკითხი და ყველა ის თემა, რომელიც თქვენ პირადად გადარდებთ. მოკლედ, ეს იყო ჩვენი, დაიმახსოვრეთ, ეს იყო ჩვენი პირველი მოსვლა, გაცნობიტი მოსვლა თბილისის საკრებულოში, მაგრამ გარწმუნებთ, რომ შრომას და ინფორმაციას საკრებულოდან ჩვენ არ მოგაკლებთ დროებით.